Nika, housekeeping. Benim yürüyorum güzel böyle bir saat. Daha çok. Kalsın kalıyor mu? Kalk soyma mı? Çünkü ulan da şimdi kalk ya. Oy. Kako çeres, patrolma kako çera. Teyzin ya, kargo ki servis ya. Arı ne u servis açar ya? Bir de sen ukan kuru dedit. Ასე იწყება ჩვენი ვლოგი ვიდეო ჰანგრიმენები ბატონი ოთარი და ბატონი ირაკლი. ჩვენ მიემგზავრებით სად? სამხრეთის არარატში. არარატში არა, ტახტაჯორში. ტახტაჯორში. ვიმართ მათ ალბათ სამხრეთში მათაფაშე. ოკეი, ტურნირია გავერთობით თან სამხრეთის მუნიციპალიტეტში. ტახტაჯორი არის სამხრეთის ბაკურიანი იგივე რაც არის საქართველოში. Ama nahot çav şimdiki çarto oku somxetidan. Ha, gaçmat. Megunevo ay vlogi ikhla da iqo realurat. Agmochet saerto sva mankanashi, tornikas mankanashi mxedvart, imetoro. Agmochinet ru rodesats videodit, chveni megobris minimenit. Dafiktit, gadavlakhavdit tu ara sazgvars, rame khomar gvaviçqdeba. Sashi gaviazet ro mankanit romelis videodit, ariqo chven sakhelze. Da shesabamisat aravin ar gagushobda somxetshi. დავბრუნდით ჩვენ მანქანებში და მივიდოდ ორი მანქანა. 11 საათზე გამოვიდით სახლიდან, ახლა არის 3 საათი და ვართ დიღმის მასივში. ნახოთ რომ ასე ვიქნებით საზღვარზე. თორნიკე რაღაც საოცარ მოძრაობს აკეთებს, თქო ხალხს მოესალმებ ჯახა. და რო ხალხი. კარჩი, მე დავიღარ. სანაცვლოდ დაიწყო ჩვენი მზარდი. ესე იგი, შემდეგი შაყენი მოგვიდა ესეთი რაღაცა, მოუვედით საზღვარზე თორნიკე და თორნიკეს არ ქონდა მართვის მოწმობა, თან მეც არ მქონდა თან მართვის მოწმობა და შესაბამისად არ გაგუშვეს. ეხა ველოდებით ბიჭებს, რომ მოუვიდნენ და ეს აქ მართვის მოწმობა და ერთიც. კი ბატონო. ესე ჩაგაი. მოკლედ გძელდება, ესე იგი, გავიარეთ საზღვარი, კარგად დაგვირი, არაფერი არ ვიყავი ხასიათზე. ო, ამპიონის ნასახი არ არის, თან ხო ეხა ზაღამე ჩას. 7 საათია საღამოს. აი, სომხეთი ეძახი და აი ესეთი თოვლი დაგვახვედრეს მეგობრებო, მინდა გიტარით. აი ამ პირობებში და რენდომაიზერი ყოჩარ. მეგობრებო, ჩამოვიდით იმ ქალაქში და მე გავიჩნდე ბანერზე. ვაიცა Mega vichite, bicho, es ra. Es ra. Ay, zave. Chamovedit moklet. Es ari Tornike ch'qonia. Georgi ch'qonia. Chamovedit tu shemovedit. Bichebe. Mo sheuketet sakvebi, gavtesqet am kazinoshi, ichmeva tu ara sachmeli. Gavagemonet tu nagavi amoshta, mero jar khagar shemovosh da chavot, raikvai, itkvebi. ჯენტლმენების ჯენტლმენი უდაჩი თორნიკე როგორც ყოველთვის ჩაფლულია ტელეფონში საჭმელი შეუკეთეთ მაგრამ ნიკა არის ნიკა რომ არ მიუძეს თავი ერთი დარტყმა მაგ დამაშენი წავაგე სპონსორის გემრიელეს კარბონარა იყო მაგრამ ზოგადად როგორც გავარკვიე ყველაფერი წუდებს კარბონარას გარდა გამიმართა რომ კარბონარა შევკვეთ მოგლე პირველი დღე ასეთია ხვალ ვაპირებთ რომ ჩოგბურთი ვითამაშოთ და ტურნეს ჩაუსხდეთ რა. რა შეიძლება დაგემოვნებებს აუცილებლად გავკავსინდოთ აკაურ საჭმელს და გაგიზერებთ თუ როგორი ცხარეა. Nika, housekeeping. ილავში დუმის ასეთი დილა ოლჩი სასეულო საღვიძია. როგორი საათია? პირველი სუთები. აი რა. ნახე რა ბარიტონი ვარ თუ. რა ჭის ვიდეო ახლა დაგვიდებულზე ყოველთვის დაბალხერცებში მიწევს. ესაც ჩვენს გამომწეს 155000 უკვე. შენ სანამ გეძინა ამდენზე ავხდით. დაიბუშთა რაღაც მე. ჰიტავ გასთონა მე თავის ახს და ფილისი უმორი ვაფშე ხო. იაკლი შეიძლება მითხარი ორიოდი. მე აი ესეთი ვარ ყოველ დილად შემიიწევა ესეთი სახით ესეთი სამხანს კავა ბადა очень много надо უშ გენაცვალე იმენა ტყვის ბოთლია მანახა ეძებ
плюс да цэт винс лицо именно птэмис ботле. Ботле. Контент мейкер. Коммент мейкер упро. Фушенни. Чем дила იწება ყავით აუცილებლად. Ა თორმე ასიმილია. Შემდეგ ხადა უნდა დავაყოლოთ. Моди аудგებით, მოწესრიგდებით და შემდეგ შეგეხმიანებით ჩვენ ხო აქეთ წერი უფროდო მოგდი და აქეთ მოწერ. Вин гомпарсо. Модуляди დუნეინერა. ესე იგი გამარჯობა კიდევ ერთხელ. დღეს მეორე დღის საღამოა უკვე. სულ მონაწილეობა მიიღო 300-მა კაცმა. დარჩენილია 40 კაცი და ეხლა გამოვარდი მე და დარჩნენ ორივე ძმები ჭონიები. წარმოიდგინეთ 11-ია და პირველი და ვთამაშობთ. ანუ 10 საათი. თორნეგე. ხალხს უთხარი როგორ ხარ? მე რა მიშენ, ნორმალურად მივიდიან. თორნეგე, აგარდნენ თავსაც თავარი. გიორგი ჭონია. აკაც კი მუშაობს, გავგიჟდი, კაცი არის ფუტკარი. რა თქვენ ისე თქვენთვის პოდკასტი მოგაწოდოთ დროულად. ირაკლი პაპინაშვილი, ჩვენი ძმა და მეგობარი, რომელიც ტიტები საკმაოდ 10-ვე ადგილზეა და მე და მე. აბა, გითხარ 1-2 სიტყვა რა. How are you? 1-2. სლიხა. თავახოც ბიჭები. საჭმელად მე ვარც. ბავშვი გორას მე ერთი ოთახიდან. ძალდით. გამარჯობა ბიჭებო. როგორ ვიცროთ ხოლმე ხართ? თქო როგორ ხარ? გამოვედით ქალაქში. ეს არის. აი ხართ. აგერ თუმანიანი ხინკალი ესე ქვია. აგერ კვადროციკლების ტურია. ეხლა მივდივართ კავკასკაია პლეინის ესე ქვია. მოვედით. ესეთი ამბავი დაგხვდა აქ. კუპეში ვართ. ეს კი ეცნობათ ეს შეგარი. ტელევიზორი რაღაცა კუპე, უსმასოდენი ფაზაკლება, პრინც სამივე ნავს მენიუ. აჰა, ხედა? აუ ხაჭაპური გაიჩით ეს. ხინკალი, ხაჭაპური, აჭარული ხაჭაპური გაიჩით ა ბიჭო. აი, ხაჭაპური. შო, არა, დიდი ხაჭაპური ცოტა ამოწექი. ხინკალი მოვიდა. ხინკალი. სამხურ ხინკას აფერჯებიო, ესე ამბობ. აიწნიანი კია საჩნე. კოჟით უნდა გადაასაჯოს. გამოვი რო მარტო. დავაი ხა. დაატყებე. ოპა. მაგარა იღებ ძანაცვით. რა ხარ იმენ? ბლო, შვენი არ და. სიბია პესი. დედა სპეციალ შვენი არა. შევიძინე მე. საქართველოს ზოგი რესტორნის კინკას ზოგია. მომ სუსტებისას. კანი ძლება კარდონი ზოგად იმას. მეგობრებო, რა პირობებში გიწევთ მუშაობა? აი, რო გითხრათ ორი სიტყვით. ახლა იწყება სტრიმი და ესი კუსტარულად შეფენი საოცარი სილამაზე გამოსახული. გვაქვს ხოლმე ეს მაგი და ამ ნომერში და ამ მაგიდაზე ავერგეთ ფრიან. რომელიც არის ჩაბეტონებული, ხო გოგო? ეს არის მიკროფონი, ვიდეო თვალი ავამაღლეთ, სასალფეტკე, ანუ ხელსახოცების სიმით, მე ამოსაღები მექანიზმ ყუთით, განათება მიმართეთ ზეცაში, რადგან აისხლიტოს და უფრო ნათელი და კალმარისებრი ფერები მოგცეს, ხოლო მთელი საწოლები და ტელეფონი, დასარეკი ტელეფონი მოწყობილობა დარჩა თავისუფალი, არ ჩატს რომელი მიწვევი დისპლეიებს შეიძლება? აჰა, ნიკა მეკითხება ჩატს რომელი დისპლეიებს შეიძლება? ჩატი კეთდება browser source-ით. ოკეი. ეხლა არის ამ წავს არის 4-5 და ის ხამი. აი მაგას ვამბობ. აღარ გვიდოდა რომ ხამი გვეჭამა ისე ვიქ და რა შეიძლება 24 საათიან იყოს და ჩაუწერე და ამოვედი რაღაცა აი stay with heaven-ში
გაიხსნა რაღაცა. აი სენატორი და სენატში შემოვიდა. სენატორი. ეს რა ხდება? არის ერთი ცალი, ერთი მენიუ, ერთი პერსონალი. ანუ კაზინო დიდია რა, სუსუ აპარატები და ეს ერთი კაცი თამაშობს ხოლმე. შეგვიყვეთ 1 საათის წინ და კოლკოლების შემთხვევით ეს 1 საათი მეტი წელი. აბა მეგობრებო, მოვიდა. ყველაფერი ერთად მოიტანეს დიდი კამაზი და ჩამოცვალეს. ბიჭო, რა სიტყვა? ის ოჯახში ნდაა. ის თევზი რაღაცნაირი. ხაჭაპური არის ძალიან. ორ ნაჭერვაც გადაიღო და შეც ორი მოკაი ოჯახის ოლერებია. ხაჭაპური არის ძალიან. ნახევარ ნაჭერვა. ისე ხაჭა. მოკლედ გადაურბინეთ უფრას ასეთი ბიჭო. თევზის ყრელი არ ხდება, მაგრამ უარეს ველოდეთ. ფილოსოფია და საკაიფოთ მიმი. თევზი კარგი ძალიან, ნეკნი იყო ძალიან კარგი, სალათი იყო საშინელი. საშინელი რატო იყო? ძალიან სუბი. ძალიან კარგი. სხვადასხვა ყოველ ზურა შეიძლება ყოფილიყო. ნუ ხაჭაპური იმერულთან ახლოს არ იყო, მაგრამ ნუ მიაყოლებს. სამხრეთში კაი იაყოლებს. იგა? იგა? გუგა. ანუ ყოველგვარ ახალ ახალ ნომერში ვარ თუ აფიქსირებთ, ეგ მაინტერესებს პროსტა. ვაფშე სხვაგან ვარ დღეს. სხვაგან ვიყავით გუშინ და სხვაგან გუშინ ეს ეთა მომიგვთეს. გამარჯობა. ეს ვინა? აბა წარმატებები. ნუ იცი ბიჭო. მიდის ირაკლი რა. დაკტო. მე გემშვიდობებით ჩავალ სახში მივხედავ რაღაც 1000 საქმე, 1000 პრობლემა. ოჯახი მაინც ხო იცი არა? აბა იცი გაგაცილებდო. არა მოიცებო. აი აქ ისვენებ და ირაკლი. მარტო მე ვისვენებ. ესაა ჩვენი ვერანდა, მარტო ჩვენ ქონდა სპეციალურს. აკამდე ფეური არაფერი არ გადაგვიჯერე, იმიტომ რომ ცირცა ტურნირზე ვიჯექით. ხო და მოკლედ ეხლა მივდივართ ერევანში, დღეს გვაქვს ერთადერთი დასვენების დღე და გადავწყვიტეთ რომ ვლოგი ჩავწეროთ. ეს არის ზაერევნამდე 51 50 წუთი. ამასობაში შეგახსენებთ რომ სომხეთშიც კი ჩვენი ვიდეოების წარმოქმნია BitLive. საოცარი მანქანების ექსპორტი ახლა მოვაკეთე გაივლის. აბა, იმპორტი? შეხედე ექსპორტი. 1 ბრაბუსი კიდე, 2 3 ბრაბუსი, 4 ბრაბუსი, 5 ბრაბუსი, აი, 6 ბრაბუსი. გუგა. სათხარ. გამომიყარა ნიკა სომხეთის ქალაქ ერევანში ძალით. რა გავაკეთე ხახა? გევარეს, მე? ემა, ცუდი ამინდი არა. ხო, მანქანას არ მიყოლია? აა, ვერა. ისმენიკა? დიდი ხნის სიარულის შემდეგ დავჯექით საცხა. ჩაი ავიღეთ, იმიტომ რომ საკმაოდ ცივა. დავჯექით გარეთ ცეცხლთან. ლავაქიქს მიყოლებთ და ამასობაში მოიფიქეთ საწავიდეთ. მოვიდეთ ჩვენ ლავაქიქს, მოდი შევაფასოთ კიდე და გადავდეთ შეფასებას. გასწე, ხაი. ხაი. ლავა кейქს ჭინჭარი ძალიან მოხდება მეგობრებო, აი გაჩვენებთ. ეს არის ლავა кейქი მაროჟნით და ჭინჭრით. მოდი პირველ ნაჭერ ჩავჭრე. ბიჭო, კარგად გამოიყურებ ახლა რაფის. აბა ნიკა ნაყინის და მე გაგვიზიარე. აუ, ანე ჩვენ აი ჯიმა. მაგრადა. მეგონი გაოცდი ისეთი გემრიელია. დედას ფსა ისეთ საქართველოს არ მჭამია. მართლა? დედას ფსა ვარ. მეგონი ახლა დავაგემო. სანამ საინტერესო ფორმის ეს არის რა ქვია. ნიჩაბი, მართლა არ მჭამია ისეთი. ოლა, სი, სინიორი, ოლალა. კაია, დედას ვიცა. კაი, დაგემშვიდობები, დიხა ჩვენ შევჭამს და ძალიან გემრიელი. გამოვედით კაფედან, საკმაოდ გემრიელად მივირთვით, რასაც არ ველოდით ნამდვილად. მეგობრებო, ერთ-ერთი ცნობილი სომხური ხრიკი, სომხურ კონიაკებზე, როგორ უნდა შევამოწმოთ არის თუ არა ნამდვილი ჩვენი კონიაკი. ხედავთ აქ წარწერას არარატ, ეს ცნობა არარატის კონიაკებზე. როდესაც ჩვენ მას ცეცხლს უთავაზებთ, წარწერა ხდება. ნახეთ ხო?
ესე იგი, ბოლო დღეა დღეს და რა ეთქვა, რომ სამხედში ვარ, ხაჯაბურს ჭამთ და ნატახტარის ლიმანს ვაყოლებთ. ვიჩემო რა სიტყვით. ფოტოს რომ გიმილოთ ჭამთ. ეს არის კავკასიური რესტორანი, სადაც ბევრი ქართული საჭმელია. ჯენტლმენი უნდა ჩიკი ბატონო. მიდივართ ერთ ხაბაბით, სოი მამაჩკი, პლასტაჩკი გაგიანია. ოი ოი ოი. ბარაკი გამა სარი მანუჩას გერგი. ოჯი ტელეფონი თარჩას ვაფშე ეგეთ ისე. აბრუნდით იმურებო. ერთად აბრუნდებით. გზანახ, გზა. ვალა კი პაი პაი პარარა. ხალხო, ეხა ეს ვინას თქვენად? ეხლა ამ წამს მივდივართ საქართველოს საზღვარზე სამხრეთიდან. აი ეს გზა, ტაში ვარ სადღაც ნისლი იყო, ეხა გამოვიარეთ და რა აი რაღაცა კატასტროფა ხდება რა. ბენზინი აღარ გვაქვს, სერვისი არ არის, ნო სერვისა წერია და ესე რა. რატომ მოხდა ეს ყოველი? მოვედით გუგეთის საზღვარზე, გუგმა მოგუყარა გუგეთის საზღვარზე, ყველაზე მოკლე გზა იყო ტახტაძორიდან. გონია უკვე მოვედი საქართველოში და არ გუშვებენ. თუმცა ორი წელი გამო, ხოლო ორი წელია რაღაც COVID რეგულაციების გამო, ხოლოც ხო სატრანზიტო მოგზაურობაა შესაძლებელი. საწვავი გვითხოვდებოდა და ვუთხარით, რომ აი ესეთი ამბებია, საწვავი გვითხოვდება, უკან არ გაგვეშვათ, იმიტომ რომ ვიღუპებით რაღაც რაღაც, მე მეგუშვებია. ხო და შეიძლება ბენზინის გასაფრენ საწვე და უარესი რაღაც ტრაგედიას დაწყიალდეს. აი სამ წუთში ზუსტად დამთავრდა ეს ტრასა და ახლა ახლა აი ზუსტად სადა ვარ ბიჭო შენ ეხლა მარჯვნივ არ ჩაცხი და ძალიან მარჯვნივ და ფრთხილად და ისე ბიჭო აქ მარჯვნივ და არა ის მარჯვნივ ვიკა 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 ასას არ არის ზოგადად ეს ის უხო ნახე ხადა რუხა რუკა თავისით უხო წადე არა გავს ბიჭო, ეხა ვარ. ხოდა ზევით იყო ეს ხო თონეგეს გაბრაც ჩვენ. კაი, გე, ზევით აშვი. ეხა გაგიწა. უ ესე ვირცა. აბა რაკნა. მოკნა შეიძლება შემანა. დაატრიალე ზედა რა, სანკაში კეთებს. ის გადავიდეს ერთ გულამ. ვიდეო თუ გიგონის. აბა. მარია საფა. У меня есть тоже такой фонарчик. Ага. Ничего, ребят, сейчас объясним, доберетесь, ничего страшного. Пару километров ошиблись. А, пара? Да, это ничего. Сто? Сто километров? Да. Сейчас по ногам. Вы знаете, где этот... Пац адрес. Поградашем? Ха, поградашем, вортев Кавгаванов Ченкерна. Это вообще в сторону. Ара, бичу, суханайрат гадавкал, ха, гадавкал. Ахал, гитхарит. Так, гуэнзра, короче.
Дайте ваш паспорт, да, 4. Возьмите. Я не знаю. Им не слот играю. Точно играю. Че, Утера? Ну, скажи. Слот вас не стоит. Мен, это... Первый? Вот этот. О, все, подпись. Второй слотмастер тоже. Все, тоже слотмастер. Ну все, до свидания, всего доброго. Тоже ваш? Да, да. Все, окей. Что было? Халхо, арм джера убрал. А, ты че кэгу? Иди вегзазе, укам брутэбит! Удидеси метэбит, рагац катастрофули гзэбит, виарета, миуэдит сазгурам, садац калашниковияни типэби шэкутнэн. Да, аранайри гзаарар, типэби модиян, эсэ, ана, эшоридан, моди шуки, нелнелан, миахлодэба, да, сами, джарискаци калашниковибит. Угар, ай, пикра, первали митхари. Гада гуатарев, шэхат, Чвени хвела архигам вот, а не царь дратский гмак. Да, у кого сами ахали гам царь беголева. Ребята, если вы смотрите на этом видео, мы вас любим. Чипсы, мне говорю, бо, а вот га интересует то, как я его. Моди варт, так а это удивительный супермаркет, что улыбнули. Ավիղետ է խայն հակենեբի ավիղետ, խլեբի ավիղետ, ավիղետ, չիպսեմի խոյոցերի ավիղետ, թեուզի ավիղետ, այս կատենիլի պարկեմիտ կոտտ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 
მაგრამ ესეთი ამბები არ არის. გამიგე. სწორად გაგვიგეთ, მაგრამ ბაგი. ლელა, რაღაცები არ გამოიყურეს. საოცრება ხდება რა. ბარიგუ, ბარიგო ფატნას. აქა თუ რა იკითხა? თბილისში ჩაგვიყვანა მეტი არაფერი არ მეტი. Google-ს რუსული ძალიან საყვარლობა სხვათა შორის რა. ბენზინ გასამას სადგურზეც ძლივს ნახეთ ბარათიანია და შევედი შიგნით და აი просто на ситуацию сад გადავიხადე ფული კი ჩანს აგერ სურათში შემოგვიდოს შემითავა გარი გულიცე პარტურიზე გან პასპორტი არ გჭირდება ვარ უფლება გან წასვის მაგრამ ბაგაჟნიკმა გააუხო და გავაღე და შეხედეს ეს ტონა ბარგი და ერთი ტონა ბარგი დიოს და хорошо всё ясно გატენილი ჩანცებია რა რა იდის კაცმარც შეიძლება მეძერა რა უნდა დაგულებ გوامები უნდა წავა ჩაზ პაპიტოზე ჩალაგები это что это который гоам это гоамзец это где это у него были шахеристия магария три гоамы აი მოდი საზღვიდან ჩავერთო ჩემთან. სახში გვინდა მართლა. სამასი ტრეილერი გამოუშვეს, ხედავ ყველამდე გაიაროს. სამასი ტრეილერი. ეს ტრეილერი მე პაპუჟიმი, потом мы проходите по проспекту Кирилл. Вот такой фрес, აი ხარე ჯიმა. ელა ჩიტა. ელა გურიტა. მიშნეიშ. ელა მარგალიტო და იოცო მიგა. აი ხარ. შენ წარმატებით გადავახე მერვე დაბიკორეს. ნახე გადასული ხარ მეცხრეში. ესე იგი როგორც იქნა მოვედით, საზღვრამდე მოვაღწიეთ. აგერ ჩემი ციტო ბანკანაზე და თორნიკე ჭონდიდი. თოკო გამარჯობა. ჩო. გამარჯობა გუგა როგორ ხარ ჯიმა? გამარჯობა. ნიკო რა უნდა? შობლიური საქართველო. მოკლედ დამთავრდა როგორც იქნა ჩამოვედით. დიდი მადლობა ამისთვის გუგას. აიხარე. ის ისდა ურთულეს გზაზე, რომელსაც სამხრეთის მთები ეწოდება. რატომ ვიხავით, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია და
ყველად გავიხსენებთ ხოლმე. დაილოცო საქართველო რა, მართლა. გაუმარჯოს ჩვენს ქვეყანას. გაუმარჯოს საქართველოს.